დღეს ვაკეთებ ბრინჯს სოკოს სოუსით. რიზოტო? არა, მისი მარტივი ვერსიაა, გავს, მაგრამ უფრო სწრაფად და მარტივად კეთდება. ავიღოთ ხახვი, ნიორი, ზეითუნის ზეთი და ცოტა კარაქი. ერთად მოვთუშოთ და დავაყაროთ ქამა სოკო. ნუ, სხვა სოკოც შეიძლება, მე პორჩინიც მქონდა და ცოტა გემოსთვის პორჩინიც დავუმატე. ცალკე მარილიან წყალში მოვხარშე ბრინჯი. ოღონდ აქ მნიშვნელოვანია ბრინჯი არ გადაიხარშოს. შემწვარი სოკო დავაბლენდერე, ცოტა სქელი გამოვიდა და ამიტომ დავამატე ბრინჯის ნახარში. საბოლოოდ აი ესეთი კრემოვანი მასა მივიღე, დავამატე გადაწურული ბრინჯი, სულ ცოტა კარაქი, წიწაკა, მარილი გემოვნებით და რა თქმა უნდა პარმიჯანოს ყველი. თუ გიყვარს ასეთი რეცეპტები, დარჩი ჩემთან და თუ არ გიყვარს, გამოიწერე ჩემი გვერდი, იქნებ შეგიყვარდეს.